მე შენ გასწავლი შელოცვას, რომლითაც მოიზიდავ მამაკაცს და დააბრუნებ მას. განმარტოვდი, ჩაერთე ყურსასმენები, ღრმად სამჯერ ჩაისუნთქე და ამოისუნთქე, ამოსუნთქვისას წარმოიდგინე, რომ ყველაფერი ცუდი ამოგაქვს და ჩასუნთქვისას ისუნთქავ ბედნიერებას შენ საყვარელ მამაკაცთან ან ქალბატონთან ერთად. ფოკუსირდი მის სახეზე, ფოკუსირდი თქვენ ბოლო ყველაზე კარგ ურთიერთობის მომენტზე, წარმოიდგინეთ მამაკაცი თითქოს მის თვალებში შეხვედით. კარგი იქნება თუ სანთელიც გექნება თანთებული და თქვით ეს შელოცვა. ჩემი ხმა აღწევს შენამდე, როგორც შუქი სინათლე აღწევს ყველგან. შენი გული იხსნება ჩემთვის, როგორც ყვავილი მზის წინაშე. შენი ფიქრები მოდიან ჩემსკენ რბილად, ძლიერად და მტკიცედ. ყველა შენი ამოსუნთქვა მიმაქვს მე, ყველა ჩასუნთქვა გაბრუნებს ჩემთან. ჩვენ შორის მიძინებული კავშირი იღვიძებს, იზრდება და ძლიერდება. შენს გულში ნათლად ისმის ჩემი სახელი. სიყვარული გაბრუნებს ჩემსკენ, ნაზი, მტკიცე და ბედისწერით დალოცვილი. და იყოს ასე, და იყოს ასე, და იყოს ასე, ამინ. მეგობრებო, ეს შელოცვა გაიმეორეთ დილას და საღამოს სამ-სამჯერ. თუ ლაითი ურთიერთობა გაქვთ და მისი კარგად გაკეთება გინდათ, 16 დღის განმავლობაში გაიმეორეთ თუ ცოტა რთული ურთიერთობა გაქვთ, 21 დღის განმავლობაში და თუ ფიქრობთ, რომ ნეკრომაგია გაქვთ, ან ჯადო გაქვთ თქვენ ან მას, 40 დღის განმავლობაში. ვიღაცას შეიძლება მოეჩვენოს დიდ დროდ, მაგრამ უკაცრავად <laughs> როდესაც პრობლემები გაქვს, დილას და საღამოს სამ-სამჯერ ლოცვის გამეორება პრობლემა არ არის. გისურვებთ, რომ თითოეული თქვენგანი იყოს ძალიან ბედნიერი.